Davibade tbilisi chorobdi, msakhurobdi jarshi, samkhedro msamsakhurobi khavi. Mere tsavedi sokelshi tsakhureblat. Jarida ro tsavedi gadavet chem sokelshi tsakhureblat. Bavshobas vatarebdi sokelshi. Dabadebuli var 53 წელში 25 აგვისტოს. Ორიგურის განმავლობაში ჯერ ისე გვესროდნენ სულა. ორიგურა კი არა, ჯერ ზემო სოფლებს ესროდნენ მთელი ორი თვე. Mere erti ori kuiras chuo gvesrodne su is khan chuo sokhelshi khan garishamus qdeboda da mere sadgats ukve 5-6 rivtshi ukve daguiqes ghamets kide tsrolebi daguiqes 5-chi 6-chi 7-chi da 8-shi kide daiqves sareulobebi ra da ukve 9-shi tsamomedit 8-shi ukve koridori gaaketes 8-shi sagamuti da 9-shi gamovedi me gamovedis 9-shi idi. Что еще сказать? Их уареулы буквально переда. Это конфликты. Это ситуация Беври. Ведь вот это. Соли Акико. Баушоби дидебим куанами. Баушоби арикунами. Деда чеми да мама чеми и кода. Да как раз машин. Марту мама чеми гайко дар чеми. Деда чеми цат мога да камушу. Мере ро дайт кое сареулы мама чеми меца мови куане. Амаре улы биздрос. Титон гаму куане и кидан мама чеми. Телитес гамма лубаши. Шуидидан ის გარეშამო სოფლებსა ბომბავდნენ, ჩვენ ჯერ ხელს არ გვახლებდნენ, შვიდ რიცხვში. მერე უკვე 8-ში დილით 4 საათზე, 8-ში 4 საათზე, 4 იქნებოდა სადღაც, დაიწყო მასიური დაბომბები ჩვენი. მერე სადღაც 4 საათი იქნებოდა და აქ უკვე ეს ჩვენებმა, ჩვენებმაც დაიწყეს უკვე მერე აქედან და ეს ატყდა უცბად ეგრევე ომი მან და ესე იგი 4 საათზე დილით იყო რომ გავიგვიდეთ ჭუბი მოხვდა სახლსა, სახლის სახურავს უბრალოდ გვერდზე ბაღში გასხდა. და დღისით სადღაც ეს იქნებოდა ერთი 8 საათი რომ რუსეთმა უკვე დაიწყეს დაბომბვა რუსეთის ტრენერები რუსეთიდან. უნდა დაიწყეს დაბომბვა ჩვენ რა. ჩვენ სოფლებს ბომბავდნენ თვითონ კაც დაძდებდნენ და ჟია ვინც ფორმიანი იყო, სათითაოს დაძდებდა თვითფრინავი ხალხსა. ბომბავდნენ დაიწყო არეულობა ხალხი წიოკი წიო და კიო და ხალხის უეს ქალები ბავშვები. Мама ჩემი მეზობლის იმაში მქონ ხავდა პადვალში გადაყვანილი. ჩემი სახლი მაინდამაინც არ იყო პადვალი რა ქონდა არაფერი და გადავიყვანე ისე. იტულებულები გავდით ჩვენც ჩამოვედით ფეხი და ეს კაცი აღმართზე ვერ ადიოდა. წამოვიკიდე ზურგზე და იმათაც გადაუღია ცურათი თურმე უჩვენებიათ იმ რუსებს და უცებსაც უჩვენებიათ. ჟურნალებში აღიჩვენებდნენ თურმე აი ქართველი აგრესორები როგორ იყვნენ და როგორ მიათხევინო იმას. Ну ვითომ мама ჩემი რომ მოყავდა რა იმაზე და აზრად არა ვარ ეგ ხალხისგან გავიგონე რომ გამოცემა იყო და მან კი იმაზე ვიარეთ საღამომდე ღამე როგორღაც იყო ერთში ჩამოვედი და სადღაც 9-ში უკვე 9 იყო დილით რო თბილისში მომედი რა მეტრო ახალი დაწყებული იყო მეტრო იქნებოდა 6 საათი რო დაიწყო მეტრო და დილით როგორც იყო ჩამოვახციე დანამდე ჩამოვედი მერე გავედი ჩემდასთან სახლში იმიტომ სახლი მეერა მოყვა კარიერა მოკაკადა. ყველა მე რო ვილაპარაკო ყველაფერი იმდენი მაინც ეს კონკრეტულად რაც გადავხდა ეგ თავზე რაც იყო აი კონკრეტულად ჩემ თავზე ვიძახი და ეს ხალხი როგორ წვალობდა და როგორ წივილი კიული იყო. ისეთ პადულებში იქ და ხალხი გული გაგიწდებოდა პირდაპირ რომ ახოთილიყო სნაიადი ის ხალხი ცოცხლები ვერ გამოვიდოდა ვერავინ. ეს პატარა ბავშვები წივილი კიული დაბა. Спасибо что вот помогли, дали чего там, или чего там, вот этот, принесли центр, сделать надо. Спасибо, вот что помогли. Я сам ничего пока еще не приобрел, потому что нет возможности. Я в долгах попал, как говорится, пахан не так просто это так, похоронить человека.